მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებთ რუსეთის 2026 წლის ბიუჯეტზე. დოკუმენტზე, რომელიც თავის მოტყუებას უფრო ჰგავს, ვიდრე რეალურ გეგმას. დავიწყოთ იმით, რომ რუსეთის ეს ბიუჯეტის გათვლები შემოსავლების ნაწილში არარეალისტურია. და აი რატომ? როგორც იცით, რუსეთის ბიუჯეტი დიდწილად დამოკიდებულია ნავთობისა და გაზის შემოსავლებზე. ხო და ამ ბიუჯეტში შემოსავლები დათვლილია იმაზე დაღრდნობით, რომ ნავთობის საერთაშორისო ფასი იქნება $49. მაგრამ დღეს ურალსის ბრენდის ნავთობის ფასი ბლუმბერგის მიხედვით $36. მიმდინარე ფონზე რუსულ ნავთობზე ფასის ზრდა შემდეგ წელს სრულიად არარეალურია სამი მიზეზის გამო. პირველი, სანქციები რუსეთისთვის მძიმდება. მეორე, საუდის არაბეთი აშშ-თან თანამშრომლობის ახალ არნახულ ეტაპზე გადადის. და მესამე, OPEC პლუსი, ნავთობის მომპოვებელი ქვეყნების ორგანიზაცია, ნავთობის მოპოვებას ზრდის, რაც ლოგიკურად ნავთობს აიაფებს. რაც მეტი ნავთობი მოიპოვება, მასზე მოთხოვნა ნაკლებია და შესაბამისად ნაკლებია ფასიც. ამ დებულებას ისიც ადასტურებს, რომ 2024 წელს ამ წლის ბიუჯეტი, როდესაც შეიმუშავეს, მაგ ბიუჯეტშიც ნავთობის ფასის პროგნოზი იყო არასწორი და მოსალოდნელი ფასი რეალურს დღეს აღემატება 27%-ით. წელს ეს აცდენა სავარაუდოდ 100%-იც იქნება. რუსეთის მიმდინარე ბიუჯეტი ინფლაციის ნაწილში სრულიად წინააღმდეგობრივია. ინფლაცია მარტივად რომ ვთქვათ, პროდუქციაზე ფასების ზრდაა. 2026 წელს ის პროგნოზირებს, რომ ინფლაცია იქნება 4%. რაც მიმდინარე ინფლაციაზე ორჯერ ნაკლებია. წელს ინფლაციის მაჩვენებელი 8%-ია. 2026 წელს რუსეთში იზრდება დამატებითი ღირებულების გადასახადი 2%-ით, რაც ინფლაციას დაახლოებით 1%-ით გაზრდის. ზოგადად გადასახადის ზრდა იწვევს ინფლაციას. ამავე დროს იყიდება სახელმწიფო ობლიგაციები, ფულით ავსებენ ეკონომიკას და შესაძლოა ეტაპობრივად შემცირდეს საპროცენტო განაკვეთიც, რაც ასევე ინფლაციის ზრდას უკავშირდება. ამ ფონზე პროგნოზი, რომ ინფლაცია ამ წელთან შედარებით ორჯერ შემცირდება, ასევე აბსურდულია. ამ ყველაფრის ფონზე რუსეთის ბიუჯეტის 2026 წლის პროექტის შემოსავლების ზრდას პროგნოზირებს. ყველა ძირითადი გადასახადის აკრების პროგნოზები ეფუძნება მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდას. ლოგიკურია, რომ რაც უფრო დიდია ეკონომიკა, მით მეტი გადასახადის შეგროვება შესაძლებელი. მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტში მშპ-ს 1%-იანი ზრდა არის გათვალისწინებული, ყველა ეკონომიკური ორგანიზაცია, მათ შორის პროსამთავრობო ორგანიზაციები 1%-ზე ნაკლებ ზრდას ვარაუდობენ. ამ ყველაფერს ემატება ისიც, რომ რუსეთის მრეწველთა და მეწარმეთა კავშირი ინვესტიციების 15%-იან შემცირებას აანონსებს. ყველაზე უცნაურია ის მომენტი, რომ მშპ-ს ზრდის პროგნოზი დუმაში პირველ და მეორე მოსმენას შორის თითქმის მეოთხედით შემცირდა. ანუ გვითხრეს, მართალია ეკონომიკა რეალურად 700 მილიარდით ნაკლებით გაიზრდება, ვიდრე პირველი მოსმენის დროს იყო გათვალისწინებული, მაგრამ ამავე დროს ბიუჯეტის შემოსავლები უცვლელი დარჩებაო. როგორ ხდება ეს? ამ უცნაურ პროგნოზებსა და არითმეტიკას მხოლოდ ერთი ახსნა აქვს. რუსეთის ბიუჯეტს რეკორდული დეფიციტი ემუქრება და ამ რეკორდული დეფიციტის დამალვას ცდილობს რუსეთის მთავრობა იმისთვის, რომ პუტინი არ დაფრთხეს და საზოგადოებისთვისაც ბიუჯეტი ოპტიმისტური იყოს. რუს კანონმდებლებს ურჩევნიათ წლის განმავლობაში ცალკეული კანონებით 40-ჯერ ნელ-ნელა გაზარდონ დეფიციტის მაჩვენებლები, ვიდრე თავიდანვე აჩვენონ მოსალოდნელი დეფიციტი, რომელიც 10 მილიარდი რუბლი შეიძლება იყოს. ეს საშუალებას აძლევს ფინანსურ ეკონომიკურ ბლოკს დაიცვას თავი და აჩვენოს ხელმძღვანელობას თავდაჯერებულობა. საბოლოოდ, ამ მხატვრული ნაწარმოების ადრესატი თავად პუტინია, ვისთვისაც წარმოაჩენენ, რომ ყველაფერი კონტროლ ქვეშაა. რამდენიმე საყურადღებო რამ არის კიდევ რუსეთის ბიუჯეტში. კერძოდ, 5,6 მილიარდი რუბლის სუბსიდიები ჩამოეჭრა ეგრეთ წოდებულ ახალ რეგიონებს, ვგულისხმობ დონეცკის, ლუგანსკის, ზაპოროჟიეს და ხერსონის ოლქებს. რთული წარმოსადგენია, რომ იქ სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები შემცირდა. შესაძლოა საბიუჯეტო დატვირთვა მოსახლეობის გაქცევის გამო ქრება. ან შესაძლოა პუტინისთვის ახალი სათამაშო, ახალი რეგიონების სახით უბრალოდ მოსაწყენი გახდა. ასევე 8 მილიარდი რუბლით ფინანსდება ფონდი სამშობლოს დამცველები, რომლის ხელმძღვანელი პუტინის დიშვილია. მოკლედ, ბიუჯეტის ფურცლებზე ოპტიმიზმის მიუხედავად, ამ ციფრებშიც კი ჩანს რუსეთის ეკონომიკის ძალიან სწრაფი უკუსვლა. პირველი,
2024 წელს დაგეგმილი იყო, რომ 2026 წელს ბიუჯეტის დეფიციტი 2,1 ტრილიონი იქნებოდა. ამ აბსურდული ბიუჯეტის მიხედვითაც კი ეს ციფრი გაორმაგებულია და შეადგენს 3,8 ტრილიონ რუბლს. და ალბათ რეალურად 10 ტრილიონსაც მიაღწევს. ქვეყანა ვალში ცხოვრობს რეალური რეზერვების გარეშე, სახელმწიფო ობლიგაციების გაყიდვით. რეალური ეკონომიკა არ იზრდება. და ეს არის ზღაპრის ბოლო. სამხედრო ხარჯებისთვის თანხები არსებობდა მანამ, სანამ ქვეყანას შეეძლო ყველაფერზე ფულის დახარჯვა და მზარდი მოთხოვნების კომპენსირება იმ რეზერვებიდან, რასაც რუსეთი წლების განმავლობაში აგროვებდა. დღეს ეს რეზერვები თითქმის აღარ არის. როდესაც ქვეყანა გადადის რეზერვების აქტიურ მოხმარებაზე, სახელმწიფო ვეღარ ახალისებს რეალურ ეკონომიკურ აქტივობებს, ანუ ტრადიციული ბიზნესი უკუსლვას განიცდის. ამის შედეგად კი საკმარისი დოვლათი აღარ იქმნება, რომელიც გადაწონიდა ამ რეზერვების ხარჯვას. შესაბამისად, ეკონომიკური სტაბილურობის მოჩვენებითი ბუშტი სწრაფად წყდება და ყველა პრობლემა ერთიანად იჩენს თავს. ომმა გააქრო სახელმწიფო დანაზოგები, შეჭამა ნავთობის შემოსავლები. ახლა ქვეყანა შედის იაფი ნავთობისა და ახალი სანქციების ეპოქაში. აწ უკვე რეზერვების გარეშე, ვალებით და ომის ფასით. ომის ფასი კი ყოველდღე გაიზრდება, მინიმუმ იმისთვის, რომ ფრონტზე ყველაფერი ისე შენარჩუნდეს, როგორც არის. ეს ბიუჯეტი არ არის გეგმა, არამედ ეს არის დიდი პრობლემების აღიარება, რომელიც ყალბი ოპტიმიზმის უკან იმალება. ეს არის წინასწარი განზრახვით შეუსრულებელი დოკუმენტი. ჩვენ ვხედავთ, რომ ის, რაც 6 თვის წინ გაზვიადებად ითვლებოდა, დღეს უკვე გიჟურ ოპტიმიზმს გავს.